ხელმები ამ ადამიანს, იმიტომ რომ რაც გააკეთა, მე მგონი მიიქცია ყურადღება, ეს არ არის ადვილი თან დღევანდელ დღეს. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ჩემი ის მინდა ამ ახალგაზრდათან გამომდინარე, მე რომ მეუბნებოდნენ, ნუ რაღაც ფილმებს ჩემსას უშვებენ ტელევიზიები, ვთქვათ, მხატვრებზე ფილმები და ასე შემდეგ. არსებობს რამოდენიმე ფილმი, რომ გაუშვით მეთქი, რომ უთხარი ტელევიზიას, რას ამბობ, შოთა დაკეტავენო, არ მჯეროდა. აი დღეს მე მჯერა, რომ ნამდვილად თუ ამან ესეთი რეაქცია გამოიწვია, ის მართლა ეს იქნებოდა. ეს უბრალოდ დასაწყოტი რა არის, გული რაზე მწყდება, რომ აი ნანა ფაჩუაშვილმა რო ითამაშა თემურ ჩხეიძის სპექტაკლში და რუსთაველზე აპირებდნენ გამოყვანას, ნანა ფაჩუ გაროზგვას და ასე შემდეგ, მე მგონი დიდად წინ ვერ წავედით საზოგადოებას. დღესო მე კიდე